გაცემის პირველი ნაწილის პირველი ბლოკი სტუმარია დემოკრატიული მოძრაობის ერთ-ერთი ლიდერი გიგლა ბარამიძე, მოგესალმებით. მადლობა და მიზნა რომ მიგებ გაცემაში მონაწილეობას. მოგესალმებით. პირველ რაც მინდა გკითხოთ, ეს არის პარლამენტის მიმდებარე ტერიტორიაზე ახლაც მიმდინარე საპროტესტო აქცია და დემოკრატიული მოძრაობა, რომლის არც ერთი ლიდერი ჯერ მიკროფონთან არ გამოსულა და არ უსაუბრია. რატომ არ არის თქვენი პოლიტიკური პარტია წარმოდგენილი დღეს ქვეყნის მთავარ გამზირს? ვიდრე ამ საკითხებზე ვილაპარაკებდეთ, მე მცირე ასეთი შესავალივით მინდა თქვა, იმიტომ რომ ის უფრო მაფიქრებს ვიდრე ის მიკროფონთან, ვინ დგას თუ ვინ არ დგას. ამაზეც რა თქმა უნდა ამომწურავად გეტყვით, უფრო დავაზუსტებთ ჩვენ ამ დამოკიდებულებას ყოველივე ამასთან დაკავშირებით, სად იყო შეკრება, როგორ იყო შეკრება, რა გადაწყვეტილებები იქნა მიღებული და სხვა. საერთოდ იცით, ძალიან მძიმე მდგომარეობაა ქვეყანაში და საზოგადოება არის ძალიან დამძიმებული და მე ვიტყოდი, რომ ესეთი უსასოების გრძნობა არა, მაგრამ ესეთი უსიამოვნო გრძნობა დაგვეუფლა, როდესაც ჩვენ უყურებდით ყველაფერ ამას პროკურატურასთან, რუსთაველის მოედანზე, დღეს ვაკეში. ცით საზოგადოება არის გახლეჩილი რამდენიმე ნაწილად და ყველაფერ ამას სამწუხაროდ ხელი რო არ ვიშიროთ წინა ხელისუფლებისაკენ, ხელს უწყობს ნებით უნებლიეთ და თავის უმოქმედობით დღევანდელი ხელისუფლება. საზოგადოება, მაგრამ აქ საუბარი ისეთ არა მხოლოდ პარტიებზეა. ეხლა დღეს რომ მოვდიოდი, ფიქრობდით, თუ კი სადმე უნდა დაწერილიყო დათა თუთაშხია და ის პასაჟები, როგორიც არის ბონია მეწისქვილის პასაჟი თუ ბუდარა და ბუდარიხას პასაჟი თუ რა ვიცი სეთურის სცენა, ალბათ საქართველოში, იმიტომ რომ ყველაფერი ეს მე ჩემი თვალით და ჩვენ ყველამ ვიხილეთ ამ დღეებში და ამას ახსნი. საერთოდ იცით, გამახსენდა ასევე დიდი დრამატურგის ბერტოლ ბრეხტის კავკასიური ცარცის წრე, სადაც ბავშვის გაყოფისთვის ერთმანეთს ეკაჩებიან ხანეკით ხანეკით, ოღონდ იქ აღმოჩნდა გრუშე, რომელმაც თავისი პირადი ვნებები და განცდები და სიყვარული მე გვერდზე გადადო და ბავშვი არ გაახლეჩინა. რაღაც საზოგადოება ისე არის გაეგოისტებული, საზოგადოების გარკვეული ნაწილი და ჯგუფები და ეს ამ შემთხვევაში პოლიტიკოსებს მე არ საუბრობ, რომელთათვისაც ზაზა სარალიძის და მაჩალიკაშვილის და ამ შემთხვევაში სარალიძის ტრაგედია უკვე იქცა, მე არ ვიტყვი გასართობად, მაგრამ პირადი ეგოიზმის, პირადი ინტერესების, პირადი რაღაცა კომპლექსების დაკმაყოფილების საშუალებად და გეტყვით რატომ. ეხლა აი საოცარი იგივე პროკურატურასთან, იგივე თქვათ რუსთაველის მოედანზე ან ვაკეში უთითებენ აქ ესქენი, ის გააკეთე, ამაქანაში ჩაჯექი, იმაქანაში არ ჩაჯდე, შენ აქ თუ არ დაждები მოღალატე ხარ, შენ თუ იქცახვალ, ასეთი აგრესია რო არის და საზოგადოებაში ეს უკავშირდება, ხო ბატონ გიგლა, ესეც უნდა ვაზიარო. აი მე მინდა ხაზე გავუსვა, რომ ნაციონალური მოძრაობა, ეს ჭინკების სექტა რაც იყო, ამაზე მე არ მინდა ვისაუბრო, იმიტომ რომ ყველაფერი გადავაბრალო მხოლოდ ნაციონალურ მოძრაობას, საზოგადოების განწყობა არ იქნება მართალი. თვითონ მაგრამ ეს ადამიანები ამბობენ, რომ იმიტომ ვერ იდგნენ პარლამენტის წინ ბატონ გიგლა, რომ პროცესებს ნაციონალური მოძრაობა უძღვებოდა, თორე იგივე იამეტრეველი ჯამბულ გამცემლიძემ გამოაქვეყნა თავის მოსაზრება სანდრო გირგულიანის მამა, დღეს ბუტარობაქიძის მამაც იყო იქ აქციაზე, ხო, რომელმაც პირადად აგუთქვა და ისიც იყვები უთხრა მაგალითად ზაზა სარალიძეს, რომ მეო ჩემი შვილის პირად საქმეს 14 წელი ხო სამართლებრივი აღდგენას ითხოვს, ხო, ეს ოჯახი. ანუ ეს დახლეჩვა ისევ პოლიტიკური შეხედულებების სამებრ მოხდა, ხო ბატონო? არის საკითხები, რომელიც პოლიტიკაზე უფრო ზევით არის, ადამიანური საკითხებია. ეს ის შემთხვევა, მე არ ვაკონკრეტებ, ეხლა ერთ მეგობარია, ძალიან ახლო ურთიერთობა მაქვს მეგობრული ადამიანური ქალბატონ იამეტრეველთან და მთელი საქართველო დასტირო და ასე მის მეუღლე, მის ვაჟ და ასე მაჩალიკაშვილი და რამდენი შულგარდაცვილი ადამიანია. ეს ერთია. მეორეა, აი პარტიებთანაც მეც ვარ პარტიის წარმომადგენელი ერთ-ერთი და იქაც მივარ, მაგრამ მე აქ სხვა რამ შევნიშნე, ესეთი არაპარტიული, თქვათ, არა ისეთი ცნობადის სახეების ნაწილი ჯგუფის არის საოცრად ესეთი აგრესიული, საოცრად ესეთი ეგოისტური, იცით, აი ჩემი, ჩემგან იწყება, აი როგორ რა ვიგზენი ამ ადამიანების თვალებში, იცი, არ ვაკონკრეტებ სად, რომ აი ჩემით უნდა დაიწყოს ზაზა სარალიძის ტრაგედიის გაანალიზება და მოთხოვნა და შენ ამის უფლება არ აქვს. აი შენ ესე უნდა გააკეთოთ ეს. ამიტომ ეს არის ერთი აუცილებელი, არა მხოლოდ ლიდერობის, ეს არის
აი ცნობიერების მოშლისკენ მიდრეკილება და რაც თავარია სახელმწიფო რო არ არსებობს, სახელმწიფო რო არ არის წარმართველი, ზნეობრივი იდეალები, ზნეობრივი ცნობიერება რო არ არის წარმართველი დღეს საქართველოში, რა თქმა უნდა, ამის უპირველესი ამაში უპირველესად დამნაშავეა ხელისუფლება, საზოგადოებაშიც, ოჯახებშიც და ადამიანთა ჯგუფებშიც ინაცვლებს ეს. ფსიქოლოგებმა შეიძლება ძალიან კარგად განმარტონ ეს, მე პოლიტიკოსების გარდა მეცნიერის ვარ და ამას ძალიან უკვირდებოდი და ამან დამზაფრა მე. მეორე საკითხია, რა თქმა უნდა, იქ ყველას აქვს უფლება, მე მინდა მივიდე იქ, მე არ მინდა მივიდე აქ. მე ხალხ მე მესმის ისიც, რომ როდესაც გიკიჟინებს, აბა გამოდით და დადექით ზაზა სარალიზესთან ადამიანი, თქვა, რომელიც ხელკეთს იქნებდა 26 მაისს და სისხლში ჩაახშო, მან და მისმა თანაგუნდელებმა რუსთაველზე თან, რუსთა იქ გეუნება, მოდი იქ, სადაც ის გიმასპინძდებოდა ხელკეთით და ხელები გადაუბურკეს და სახურავზე აგდეს ადამიანები. ხო, სხვა დროს იყო ამის შემოქმედი. სხვა დროს დემოკრატიული მოძრაობის მიერ ორგანიზებულ საპროტესტო აქციაში ვარ მოხვედრილი. დემოკრატიული პოზიცია არის საინტერესო. 26 მაისს დემოკრატიული მოძრაობის მიერ იყო ეს ყველა, სწორედ აქედან დაიწყო მხილება მთელ მსოფლიოში ნაციონალური მოძრაობის ანატომიის და რეალური სახის და ჩვენ თუ ვინმეს აქვს ამის თქმის უფლება, ჩვენ გვაქვს, მაგრამ არის სხვა, მე სხვა დამოკიდებულებას ვამბობ საზოგადოების. თუმცა კიდევ ერთხელ ვამბობ, აქციამოვნებს, რომ ესეთი ადამიანები ან სხვები არ მინდა ხა და იმ მამან კუპრავამდე დავიდე. ტრაგედია ამაში არ არის, რომ კუპრავები არიან თუ სიკინჭილაშვილები, ტრაგედია უფრო ერში შეპარულ ავადმყოფურ ნიშნებზე ვაპელირებ მე ამ შემთხვევაში. ეხლა რაც შეიძლება ტრაგედია ეს, ბატონ გიგა, ეს თემაც რომ გავაგზელოთ, ლოზუნგების ლილებამაც ხომ არ გამოიწვია, იმიტომ რომ ზაზა სარალიძე მისული პარლამენტის მიმდებარე ტერიტორიაზე მოთხოვნით, რომ დასჯილიყო მისი შვილის კვლელობაში მონაწილე, მონაწილე უშუალო, ვინც ამ საქმეს ხელი დააფარა მკვლელებს, ვინც შეეკერა, ვინც პრინციპულებები გააყალბა, იგივე საუბარიც იყო ეროვნულ ბიუროზეც, ხო? და უეცრად გადაინაცვლა, უბრალოდ სხვა მოთხოვნები გაისმა იქ, დაემხო გააყალბეს ფათაშორის ჯერერ თან გაყალბებაზე როა. აი ამას რომ არ გამოიწვიეს გაღიზიანება. აუცილებლად და დავიწყოთ ეს თელი სისტემა გაყალბების დღევანდელმა პროკო გააყალბა, ჯერ დავიწყოთ არასწორად იქნა შეფასებული და გაანალიზებული და ექსპერტიზის მიერ დადებული დასკვნები სამხარაულოს ბიუროდან დაწყებული, რომელიც ვითომ დამოუკიდებელია, ვიცი ჩვენ წინა რეჟიმის ძოს როგორ მუშაობდა სამხარაულოს ბიურო, არაფერი არ შეცვლა, ეხლა ვითომ დამო უკიდებელია, მაგრამ სინამდვილეში ემსახურება პროკურატურას. მაშინ როცა ძალიან მაღალი დონის საერთაშორისო ექსპერტები ყავს, იგივე სამედიცინო ინსტიტუტში, სოფლიოში აღიარებული და არავინ მათთან არ მიდის. მაგრამ ეს ყველაფერი გამოწეულია სახელმწიფოს მოფამფალებით, სახელმწიფო ინსტიტუტების არარსებობით და დღევანდელ ოცნებაზე გულისხმობ. ოცნებას გულისხმობ, იმიტომ რომ აქ მცირე გამონაკლისის გარდა, გიორგი, ჩვენ ხედავთ ადამი არაპროფესიონალების თავყრილობას, არაპროფესიონალებისას, რომელთა გაერთიანების ერთადერთი ქვაკუთხედი არის კარტელური ბიზნესური ინტერესები, ესა ქორვაჭრულ სოვდაგრულ კულაკური და ამისავალი რაშია ბატონი, მაგრამ ისინ გვაქვს დაახლოებით 12 წუთი და ამიტომ და ყველა თემა მოვაშკარა, მაშინ გამოსავალი რაშია ეს? გამოსავალი არის იმაში და მე რა პარტიებზე ჩვენ სადგევარ და როგორ გიგოთ ამასაც ვიტყვით, გამოსავალი არის იმაში, რომ გამოჩნდა, რომ ხელისუფლება არ არსებობს. ამიტომ არის კოლოსალური ცვლილებები საჭირო, მაგრამ ჩვენ არ გსურს ახლა გამოვიყენოთ კიდევ ერთხელ ერთი ახალგაზრდის და სხვათა იგივე მაშალიკაშვილების ტრაგედია და მოუწოდოთ საზოგადოებას რევოლუციისაკენ და ბარიკადებისაკენ. პირველი უნდა გაკეთდეს ის, რომ საგამოძიებო სისტემაში მოხდეს სერიოზული საქართველოს ცვლილებები და ეს საქმე იყოს ამ ეტაპზე მიყვანილი ბოლომდე, შემდეგ მოხდეს სერიოზული ცვლილებები და როდესაც ეს საკითხი უახლოეს ხანებში უნდა გამოაჩინოს სახელმწიფომ და არა ისე პრემიერ-მინისტრ რაღაც კომისიებზე ლაპარაკობს და კიდევ გაწელას, რომ მერე სადღაც თქოს, რომ სოფლიო ჩემპიონატი იწყება და ხალხი დაიშლებაო, ესე არა, უახლოეს 2-3 დღეში ჩვენ თუ ამას დავინახავთ, მერე უკვე ჩვენ სხვა მიმართულებებზე ვისაუბრებთ. მაგრამ ყველაფერი მიდის იქითკენ, რომ ალბათ ვადამდელი საპარლამენტო არჩევნებზეც შეიძლება იყოს, თუმცა კონსტიტუცია ამას არ ითვალისწინებს, მაგრამ შესაძლებელია კომპრომისი იქნას მიღებული, ბოლო 6 თვის მანძილზე პრეზიდენტს არ აქვს უფლება ამის გაკეთების, მაგრამ რაღაცა მომდენო უმრავლესობა, საკონსტიტუციო უმრავლესობა თუ ვერ დაანტკისებს ახალ მთავრობას, მაშინ შეიძლება საარჩევნო, ბევრი ნიუანსები ახლა შორს აკვირდა ჩვენ, მაგრამ ამავე დროს მე მინდა ვთქვა, რომ გამოჩნდა რა სახელმწიფოს სრული კოლაფსი
არ ვამბობ მე ამას ნიშნის მოგებით, იმიტომ რომ გული მткиვა, იმიტომ რომ ამ სახელმწიფო საქართველოს სახელმწიფოს სუსტის მოფამფალებული თუ არასამთავრობო ქცეულის, მაგრამ მაინც სახელმწიფოს მოქალაქე ვარ, ჩემი სამშობლოს პატრიოტი ვარ, ესე მიმაჩნია და გული მткиვა, მივხვდეთ იმისა რომ ოპოზიციონერი ვარ და მინდა რომ კონსტიტუციური ძალით მივიდეთ ხელისუფლებაში და ესეთი მკვდრები პოლიტიკოსები არიყო, არ გავხდეთ, როგორც ესენი არიან და საქმეს გავაკეთებთ, მაგრამ ამავე დროს მინდა თქვა ის, რომ ამ ეტაპზე ჩვენ მაინც ველოდებით იგივე პროკურორთან დაკავშირებით საკადროს ცვლილებებს და პროკურატურაში არსებულ ცვლილებებს, რომელიც ამ საქმეს მაინც მიიყვანს ბოლომდე და შემდეგ ვნახოთ. ეხლა რა შეიძლება, ხო ჩქარობ და იმიტომ ეხლა ვნახოთ, რატომ მე საერთოდ საზოგადოებაში არასწორი აი ესე ესეთ სიტყვები არის, მესიჯები არასწორად იყო მიტანილი ოპოზიციო სხვადასხვა სოფხედელობის ოპოზიციური საპარლამენტო არასაპარლამენტო და საპარლამენტო ოპოზიციონერების ერთად ყოფნა ამ ორი დღის მანძილზე. ეს იყო შეხვედრა იყო ერთ-ერთ ოფისში, არა მხოლოდ ედპს ოფისში, არამედ იყო ლეიბორის ორი შეხვედრა იყო ეს, სადაც სხვადასხვა ძალიან ბევრი საკითხი ჩვენი ინიციატივით, ჩვენი პოლიტიკური ძალის ლიდერის ინიციატივით იყო დაყენებული გუშინ წინ და სადაც ითქვა რომ სიტუაცია არ დავამძიმოთ, მაგრამ საკითხები უნდა დავაყენოთ და იქ გაერთიანება კი არ მოხდა გიორგი, იქ მოხდა მთელ რიგ საკითხებთან დაკავშირებით აზრების შეჯერება, მოსაზრებების შეჯერება. ეს არ არის ის გაერთიანება, რომ ჩვენ ჩავწკრივდეთ ახლა მიტინგზე და ერთმანეთს გამოვართვათ მიკროფონები და მოუწოდოთ. არა, ესე არ ყოფილა. არ იყო რამდენიმე საკითხთან ერთად შეჯერება, შეიძლება თუ არა შემდგომში ვითანამშრომლოთ. და პრინციპში მოვილაპარაკეთ, რომ შესაძლებელია. რა ფორმით და რა მოთხოვნებით. არის მთელი რიგი საკითხები, რომელსაც ჩვენ ეტაპობრივად ამის შესახებ ვისაუბრებთ. მაგრამ 2020 საპარლა 2020 წლამდე რომ ეს პროცესები ესე მდორეთ არ განვითარდება, მე ამის გარანტიას გაგიწევ. ბატონო არ იდექით დღეს, ბატონო გიგლა, აი მხოლოდ ამიტომ არ ვიდექით, რომ თვითმიზანი არა, გინდა თუ არა იქიდგე და მიტინგი ჩაატარო. თავარი არის ჩვენ უპირველეს ყოვლისა მივიღოთ შედეგი იმისი, რა დაპირებაც ჯერჯერობით ვითომ არის და ნახოთ რა მოთხოვნაც ჩვენგან არის ცვლილებების და მეორე უკვე დაველოდოთ პროცესებს ამ 2-3 დღეში და როგორ და რა იქნება. რა თქმა უნდა, მე პირდაპირ ვთქვი, არის ადამიანები, რომელთანაც არ მაქვს კარგი, თქვათ, ნორმალურ სიტუაციაში მე მათ გვერდით არ ვიქნებოდი. არიან ესეთები სხვადასხვა პოლიტიკურ პარტიებში და პოლიტიკური პარტიებიც. არ მიკლის. უბრალოდ სხვა გამოსავალი არ გვაქვს დღეს. გამოსავალზე არ გულისხმო, გამოსავალი ერთია. გამოსავალი არის ის, რომ ყველა მუნა პირადი პარტიული და პირადი ინტერესები გადავდოთ, არ ჯიჯგნოთ. ზაზა სარალიძე, არა ჩემთან დადექი, არა ჩემთან და სახელმწიფო ინტერესებიდან ვიმჯელოთ. სახელმწიფო ინტერესები არის ის, რომ დაიწყოს სახელმწიფო ინსტიტუტების ცვლილებები ეტაპობრივად. თუ ამას ეს ვადამდელი საპარლამენტო არჩევნები ამისთვისაც აქეთკენ მიდის ყველაფერი, რადგან იმდენად არ ადეკვატური იყო კიდევ ერთხელ პრემიერის გამოსვლა. ვინ უწერთ ამ ტექსტებს, ამ ხელა შტატი აქვს, არ ვიცი. ეხლა ჩვენ კომისიებს შევაჯერებთ იქ, რის შეგაჯერებთ? თავზე გემხობა სარგვალი პოლიტიკური და თუ არ გინათ რომ კიდე უარესად წავიდეს საქმე და ათეულ ათასობით ხალხი ჩამოვიყვანოთ და გამოვიყვანოთ ჩვენმა პოლიტიკურმა ძალამ და სხვებმაც რეგიონებიდანაც, დაიწყეთ ამ საკითხების გადაწყვეტა. თუ არა და მიკროფონთან მისვლა ჩვენთვის არავის არ აუგძალოს და ვინ გაბედავს აგვიგძალოს, ვიდგებით, ვისაუბრებთ, მაგრამ ყველა პარტიას რა თქმა უნდა საპარლამენტო არჩევნები რო დადგება, თავისი მიზნები ეკრება და იქ უკვე მეტოქეები ვიქნებით, რა თქმა უნდა არ უსურებ გამარჯვებას მათ. ბატონ გიგლა, ორი შეკითხვა მინდა მოვას, როთხი წერება. პირველი, თქვენ მართალი არ იდექით რუსთაველის გამზირზე და არ ხართ ახლა იქ, თუმცა ესწრებოდი ვაკის პარკში გამართულ აქციას. დი ახლა რატომ მიხვედით აქციაზე, სადაც არისარგებლეთ ტრიბუნით, არ გამოხვედი სიტყვით, მაგრამ როგორც რიგითი, რა თქმა უნდა, მე როგორც იქ ვიყავი, როგორც პოლიტიკოსი, როგორც პოლიტიკური დევნილი 9 წელი ნაციონალების დროს, დევნილი ვიყავი ისი თქვენ, როგორც თბილისელი, ვერელი და ვაკელი კაცი მე-11 თაობის მივედი, იმიტომ რომ ჯეთიქჩეი ძალიან ბევრი მეგობარი იყო, თანაგუნდელები იყო და მეორეც ჩვენ ხომ თქვი, ჩვენ არ გვინდა მიკროფონი არ არის ჩვენი თვითმიზანი და არ გვაკლია მიკროფონი. ხო, ამას იმიტომ გეკითხები, რომ ველიას ვერ მოწიწკნეს ხო? ხო, ეს მათი სტილია და ჩვენი სტილი ეს არა, თუმცა რომ დადგება დრო, ვინ როგორ იდგება მიკროფონთან და რა რაოდენობით და როგორ მოწოდებებს გააკეთებს, ამას ჩვენ დავანახებთ, როცა საჭირო იქნება საზოგადოებას. მაგრამ ჩვენ ვიდექით ასევე პროკურატურასთან რიგითი, იმიტომ რომ ჩვენ ტკივა ის, რაც ტკივა ამ შულგარდაცულ მამებს და
სხვა რამე ამ შემთხვევაში ინტერესი არ ქონდა. ჩვენ ვიდექით მთავრობის პარლამენტის წინ არაერთხელ და დღეს მივედი, რა თქმა უნდა, იქაც მივედი და თან ჩვენ მივდივართ იქ, სადაც მიდის შვილგარდაცვლილი მამა. ბატონი ზაზა, ზაზა იყო დღეს ვაკეში მისული და მივედი და იქაც დავადასტურეთ, რომ ჩვენ ხარს უჭერთ მას, ხარს უჭერთ მოვითხოვთ სამართლიანობის აღდგენას 2012 წლიდან, რომ მხოლოდ ჩვენი პოლიტიკური ძალა მოითხოვდა და ყური არ გაედურნა დღევანდელმა ხელისუფლებამ და პატრიოტ ალიანსიც მოითხოვდა ეს ობიექტი. პატრიოტ ალიანსი და შემდგომ ხელი და შემდგომ უკვე მოვითხოვთ სხვა ბევრ რამ, რამის, მაგრამ ფორცირება არ გვინდა, რომ აი იცით, ეხლა ეს დაიყვარა სისხლი, დაიგუპა ახალგაზრდა და აბა მივებათ ამას. ჩვენ დავადასტურეთ, რომ ვართ იქ. დგევართ იქ რა, მაგრამ მიკროფონი არა. ეხლა ბოლო შეკითხვა მინდა დაგისვათ, ბატონ გიგლა და შემდეგ დაგემშვიდობებით. კი ბატონო. მას შემდეგ რაც გუშინ მიიღეს გაწყვეტილება, თავად ზაზა სარალიძემ მიიღო გაწყვეტილება და თხოვა პრინციპში ყველა პოლიტიკურ პარტიას გვერდში დგომა დღეს უკვე დაანონსებულ საპროტესტო აქციაზე, გაცილებით ნაკლები ადამიანი მივიდა, ვიდრე ეს იყო გუშინ წინ და განსაკუთრებით აქციაზე უკვე ახალგაზრდები აღარ შეინიშნებია, როგორც ეს იყო მაგალითად მთელი ამ პერიოდის ძილზე. ხომ არ ფიქრობთ, რომ პოლიტიკური პარტიების და განსაკუთრებით ნაციონალური მოძრაობის გამოჩენა იქ ის სულისკვეთება და მუხტი რაც ჰქონდა ხალხს მეტნაკლებად ჩაახშა? იქ უდავოდ ესეც არის, რა თქმა უნდა, საერთოდ პოლიტიკურ პროცესებს ახასიათებს ესეთი ციკლური ღელვები, ოკეანესავე ზღვასავე მოძალება, ძრავა, ამიტომ უნდა იცოდეთ საერთოდ, როდესაც ამბობენ, რომ ესეცაა, მინდა საზოგადოებას ვიცოდეთ, პოლიტიკურად ძალემა გამოიყენეს, ეხლა სისხლიანი ტრაგედია არ უნდა გამოიყენო, მაგრამ პოლიტიკური ოპოზიციური ძალა იმისა, რომ სიტუაცია უნდა გამოიყენოს, რომ არსებული შეცვალოს და თვითონ მივიდეს, ეს თვითონ სოფლიოში ასეა, ასე ამერიკაში, ასე ანგლოსაქსონ ქვეყნებში და ნუ რავის ნუ უკვე სამი შესახებ და ისიც, რომ პოლიტიკოსები არ შეერთოთ და თვითონ ახალგაზრდების პოლიტიკურ ლოზუნგებს აცხადებდნენ, თავრობა გადადგეს, პროკურორი გადადგეს, ეს გადადგეს, ეს უკვე პოლიტიკური ლოზუნგებია, მაგრამ ჩასახი პოლიტიკური პროცესები აუცილებელია და ჩვენ ამაში მონაწილეობას მივიღებთ და უდავოდ ეხლა მე რა თქმა უნდა, მე მაგალითად პირდაპირ ვიტყვი, ეხლა პირდაპირ ვიტყვი გუშინ წინ, რომ რუსთავაზე დავდიოდი და იქ ვნახე მე მიხეილ სააკაშვილის ოჯახის წევრები რას ვერჩი მათ, ღმერთმა კარგად ამყოფონ, აი რაღაცნაირად არ მესიამოვნა. მესიამოვნა, იმიტომ რომ გამახსენდა მიხეილ სააკაშვილი, რომელმაც ღამე 12 საათზე დაარბია და დახოცა ადამიანები და მისმა სპეცნაზელებმა, შემდეგ გადაასხეს რუსთაველს წყალი, გაასუფთავეს და დილით ვიღაცებს მედლებს ურიგებდა. გამახსენდა ეს და შეიძლება სხვას უფრო მეტი გაახსენდა. ამიტომ ნუ რავის უნდა გონია, რომ ვინმეს რამე ავიწყდება და თუ ხანდახან ჩვენ რაიმე თაყრილობა და პოლიტიკური საკითხების გამო თქვა ერთმა გიდასთან მოგვიწია გვერდით სადმე დაჯდომა იგივე ლიდერთა საბჭოს ეგიდით, გული ნუ ეთკინება, ნუ რავის, ეს პოლიტიკური პროცესია, მაგრამ პრინციპებს ჩვენ არასოდეს არ შევცვლით, გაძლევთ ამის გარანტიას, ესე მოგდგავს ჩვენ ჯიშად და ესე ვიცხოვრებთ და ესე ვიქნებით, სანამ ამიწაზე დავდივართ და ამიტომ ის რომ იქ ვიღაცეები დაინახეს და ის რაოდენობა ხალხის არ მივიდა, მე იმიტომ რომ მე შევხვდე და ბევრმა მითხრეს ეს რა, ამიტომ არ მოდივარო და მე რას ვეთქვი, თქვენი გადასაწყვეტია. ხო, ანუ შეიძლება მხოლოდ პარტიები და მათი მხარდამჭერები აღმოჩნდნენ საბოლოო ჯანმრთელობაში. შესაძლებელია, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ იქ კიდევ ის მე ისიც იქნა შემჩნეული, ეხლა არ თქვა რომელ მიკროფონთან არ, რომელ რამდენიმე ადგილას იყო, ეხლა არ თქვა რომ აი იყო, რომ აი შენ უნდა გამოხვიდე, შენ არ უნდა გამოხვიდე, შენ თუ გამოდიხარ, აბა რა სიტყვი, ეს უკვე სხვა რამაა. ესენი გამოჩნდა უკვე, ეს არ უნდა იყოს. კეთილი, ძალიან დიდი მადლობა, წარმატებები მინდა გისურვოთ, ბატონ გიგლა, ტელმაყურებლის რადიოს ფონს შევახსენებ, დემოკრატიული მოძრაობის ერთ-ერთი ლიდერი გიგლა ბარამიძე სტუმრობდა ღამის სტუდიის პირველ ნაწილს.